გამარჯობა, მე ვარ ნამჰუნ ჩანგი, სწავლობ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში. დაახლოებით უკვე 9 წელია, რაც მცხოვრობ საქართველოში. 12 წელი ვიყავი, როცა ჩამოვედი საქართველოში და პირდაპირ შევედი ქართულ სკოლაში. სკოლის დამთავრების შემდეგ ჩავაბარე ეროვნული გამოცდები. ეროვნული გამოცდების ჩაბარების მერე მოხდი შავი ზღვის უნივერსიტეტში და რატომ ავირჩიე ეს უნივერსიტეტი? მე ავირჩიე ეს უნივერსიტეტი, რადგან ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთესო უნივერსიტეტია საქართველოში და შემიძლია მივიღო ევროპული განათლება. ასევე მანამდე მაინტერესებდა რა ხდება კავკასიის რეგიონში, ასევე რა ხდება შავი ზღვის რაიონში და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ ვისწავლო ამ უნივერსიტეტში, რომ მივიღო საუკეთესო განათლება ჩვენს ქვეყანაში. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ უნდა გამოვიდე ელჩი და რა თქმა უნდა ვაპირე კორეის საელჩოში მუშაობას, რადგან უფრო დიპლომატიური ურთიერთობა დამყარდა საქართველოსა და კორეას შორის და მანამდე მინდა, რომ კარგად შევისწავლო ეს პოლიტიკური მოვლენა ჩვენს უნივერსიტეტში. აქედან გამომდინარე მინდა, რომ გამოვიდე კარგი ელჩი. ყველას გისურვებთ წარმატებას და იმედი მაქვს, რომ ყველას ექნება თავისი მომავალი.